ჩვენ ახლა ვიმყოფებით სიმეტრიას გუნდის მიერ განვითარებულ პრემიუმ კლასის საცხოვრებელ უბანში სიმეტრია პარკი, რომელშიც 2024 წლის მდგომარეობით სამშენებლო სამუშაოები დასრულებულია. ჩვენ ვიმყოფებით სიმეტრია პარკის პირველ ძირითად ქუჩაზე. ამ ქუჩის ძირითად სამშენებლო და მოპირკეთებითი სამუშაოები დასრულებულია და უკვე ყავს რამდენიმე მაცხოვრებელი. უბანი შედგება 31 ინდივიდუალური სახლისგან და ორი მრავალბინიანი შენობისგან. მრავალბინიან შენობაში ინდივიდუალურ სახლების მსგავსად რამდენიმე მაცხოვრებელი ყავს. აქ უკვე მოპირკეთებულია კიბის და ლიფტის უჯრედები მიმდინარეობს საერთო სივრცეების მოპირკეთება. საერთო სივრცეები მოიცავს მიმღევს, ბავშვთა გასართობ ოთახს და სამუშაო სივრცეებს. რაც შეეხება მეორე მრავალბინიან შენობას, ცხრა ინდივიდუალურ სახლთან ერთად პროექტის დასკვნით ფაზას წარმოადგენს. აქ უკვე ძირითადი სამშენებლო სამუშაოები მორჩენილია, მიმდინარეობს ვიტრაჟების მონტაჟი და შიდა და გარე მოპირკეთება. რომ შევაჯამოთ, სიმეტრია პარკის ინფრასტრუქტურული სამუშაოები დასკვნით ეტაპზეა და 2025 წლიდან მოსახლეობა სრულად შეძლებს პროექტის ფუნქციებით სარგებლობას.